ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია FM 105.5-სა და 105-სა. მოგესალმებით, ძვირფასო მსმენელებო. მე გახლავართ დეკანოზი გიორგი თეодоრაშვილი, ნარიყალაზემდეবারে, წმინდა نيكოლოზის სტაზრის წინამძღვარე. დღეს მინდა გესაუბროთ ნუგეშიის შესახებ და ფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიიღებს გარკვეულ ნუგეს ეკლესიური სწავლებით, წმინდა წერილიდან და მამათა გარდამოცმებიდან. ყოლა ლოცვა, რომელსაც ჩვენ წარვთქვოთ, იყება სული წმინდის მოწვევის ლოცვებით. ეს ლოცვა ყოველთვის ნობილია, მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მწმელო, სულო ჭეშმარიტებისაო, რომელიც ყოველ განხარ და ყოველსავე აღავს მადლითა შენთა, საუნჯაო კეთილთაო მომნჭებელო შეხოვებისაო, მოვეជვენ შორის და წმინდაო ყვენ ჩვენ ყოვისაგან ბიწისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. ანუ როცა ქრისტიანი იწખებს უფალთან ურთიერთობას, ლოცвит, ის უხმობს სულიწმინდის მადლს, რომ მან შეძლოს გონივრული ლოცვა უფალთან. და პირველ რიგში მან უნდა მიიღოს ნუგეში. როცა ჩვენ ლოცულობთ, ლოცვის ბოლოს უნდა მივიღოთ ნუგეში. როცა მოციქულები არიან ნავში და ქარიშხალი ამოვარდება, შეშინებულები არიციან რა გააკეთონ, დაიწყებენ ლოცვას, აი ამ დროს ზღვაზე გამოჩდება მომავალი იესო ქრისტე და პეტრეს მოუხმობს და პეტრე არსკი დაფიქდება, ისე გადავა ზღვაზე და ერთით რწმენით და შემართებით გამემართება މަცხოვრისკენ და ამ დროს პეტრე დაფიქდება, დაიხედება დაბლა, დაეჭდება და დაიწფებს ჩაზირვას. މަცხოვარი მას წააולებს, ხელს ამოიყვანს და ასეთ საყვედურს მისცემს. ატომ დაიჭვი ცილეთ მორწმუნეო. ასევე მინდა წმინდა წერილიდან, კედოც сахарებიდან გავიხსენო ის ადგილი, რომდესაც މަცხოვარი ბრძანებს, რომ צຸດי סופלשי צירי גכנבת, מאראם מיו זליע צຸດי סופלס. אס צען ענדה גוחסודס קוולתווס, מאצחורס דאריגבה, רום דאלחנילי צחורבה ארגכנבת צען אמ סופלשי ד אמ סופלשי צען גמרגובול 옴שי ואר צאמולבי, רוגורץ ניקודימוס טאצמידלי ברזאנ אפצמינדני, רום צען אוקו גמרגובול 옴שי ויגפט מונאצിലേובאס, מאראם צען צვენי צילי גמרגובה מאנס ענדה מוויפואט. არ უნდა შეგვეშინდეს არაფრის ეს იქნება ვირუსი ეს იქნება სოციალურ თუ პოლიტიკური არეულობა ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ თავზე თვითო ღერი თმა არი დათვლილი და უფალი ჩვენ არ მიგვატოვებს arasodes თავარია ჩვენ არ მივატოვთ უფალი და პეტრესავით სიმხდალე არ გამოვიჩინოთ და ჩაზვიროა არ დავიწყოთ ამ ცხოვრების განსაცდელებში ეს უნდა ყველა ქრისტიანს ახსოვდეს კარგად რომ როგორც კი ჩვენ გაგუჭirdება მაშინვე უნდა მოვხმოთ უფლის სახელს რომ ჩვენ ვიცით რომ მრავალი განსაცდელების დათმენით მოგვიწევს ცხონება რომ ჩვენი ცხოვრება იქნება ძალიან დიდი განსაცდელების სავსე და ამის შესახેფ ჩვენ გაგვbapthila იესო ქრისტემ და გაგვbapthila თან დაგوامშვიდა რომ ნუゲშინიათ მე თქვენთანა ვარ ვიdre aghsasrulamde soplisa da es qola kristiansunda kargat aghsoldes etgres gansakutrebit shishma sheipqro tanamedrove kristianebid da ar marto kristianebim telis soplio da samtsukharod mat is odnavi rtsmenatski ara aqt rom amdros eklesiashimo vidne da moukhmon uplis saqels kva nakhsareba miigon tsmindaziereba winsar markhulobda markhva daitsqos da upals miendos bolomde მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ, აი როგორც კი პატარა განსაცდელში ჩავარდებით, მაშინვე გვიგვიწყდება ლოცვა, მაშინვე მივატოებთ ჩვენს დედა ეკლესიას და შეშინებულები არ ვიცით ამ დროს რა უნდა გავაკეთოთ. და აი ამ დროს ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ იესო ქრისტე ჩვენ გაშლილი ხელებით მოგვიხმოს, მოველი ჩემ და ყოველი მარშრალი და ტვირთმძიმენი და მე განგისდებთ თქვენ. აი ამაზე დიდი ნუღეში არამგონია მიიღოს ვინმემ ვინმეს განხოდთან ამასაც ჩვენ გვეუბნევა არა რომელიმე ემოციკული ან რომელიმე დიდი мама არამედ თავად განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე. მას ხოვარს ჩვენ უწოდებთ მხსნელს, უფალო შემიწყალი, მიხსენი, გადამარჩინე, შემეციე და მასხოვნმე. თოცა ადამიანი არის ძალიან დაბნეული და ძალიან ხშირად ვხედავთ რომ ჩვენს karşემო ბევრი ადამიანია დაბნეული unda vasstavlot ločva da unda utkrat rom shen shegidlia ori sitkva tkva gulit rzmenit da upali autslebla dagekhmareba es aris ori sitkva rom el or sitkvazes damqarebuliya teli soplio es gakhlaut upalo shemizqale ai amdros qvelaze akhlos aris adamian tan gmert'i da ararsavelos rom mertma adamiane miatolos ar sheiizqalos da kheli ar gauzodos da ara moiqvanos is gansazdeli da უფრო მეტიც 30-ვენ ვამბობთ ლოცვებს, მამაო ღვენო, ყველა ლოცვის კანონში შედეს მოგხსენებად და მამაო ღვენო, ასემ თაორდება. და როშო გიყვან ჩვენ განსაცდელსა, არამედ გიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. აი ეს სიტყვები განსაკუთრებით დღეს უნდა გვახსოვდეს, როცა ასე ვართ შეშინებულები, ერი თუ ბერი და ასევე მინდა ყოველას სასულიერო პირს მოუწოდო, რომ დაამშვიდონ მრევლი დაამშვიდონ საზოგადოება და ის ადამიანები, ვინც რწმენის საკითხებში ვერ არიან გარკვეული, რაც ეხება ზიარებას, რაც ეხება აღსარებას, გარკვევით განუმარტონ, რომ ეკლესია თავის დოგმებს, თავის სწავლებს და წესებს არცulis რაღაც გარკვეული განსაწესელი ჟამს. უკვე საუკუნეებია, რაც ამ ტიპით, ამ სახით ხდება ადამიანების ზიარება, ამ ადამიანების ნუგეში და მათი დალოცვა და ჩვენ საეკლესიო კანონებში და წესებში კი არ უნდა შევიტანოთ კორექცია, არამედ ჩვენ სნობიერებაში და სამწუხაროა, რომ გარკვეულმა მართმადიდებელმა ეკლესია მათ შეწყვიტეს ვთისახურება, როცა გამოცხადა სოფლიოში პანდემია. აი ამ დროს ვირიქით ჩვენ უნდა გავაზリエროთ ლოცვა და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მაცხოვარი, შესაძაც აპირებს ჯვარსმას, მანამდე შედის გეთსემანის ბაღში და მოციქულებს წაიყვანს თავისთან პეტრეს, იოანეს და იაკობს რომლებსაც ლოცვის შემდეგ გამოსული ნახავს რომ არიან ჩაზინებულები, შეაფხიზლებს და ასეთ ძალიან ზwirფას სიტყვებს ეუბნება. ილოცეთ, რომ არ ჩავარდეთ განსაცდელში, სული მხნია, ხოლო ხორცი უძლური და ჩვენც ეს უნდა გვახსოვდეს რომ თუ ხორციელი სნეულება მსვინვარებს დღეს მსოფლიოში ჩვენ ლოცვა უნდა გავაძლიეროთ კი არ უნდა შეწყვიტოთ ლოცვა არამედ პირიქით უნდა გავაძლიეროთ და თუ ჩვენ არ შეგვიძლია ეკლესიაში მისვლა და ვარდ შეუძლოთ მოუხმოთ ეკლესიის ხუცეს რომელიცაც შეუძليا რომ ზეთი გვაცხოს აღსარება ჩაიბაროს და გვაზიაროს დაドレス სხვა სურათს შეედავთ რომ ადამიანები შეშინებულები პირიქით აღარ მიდიან ეკლესიაში ეშინია დაავადების და უამრავი ფობიით არიან დასნეულებლები ეს გასაცდელი რომელიც ღმერთ მაჩვენზე დაუშვა უნდა ღირსეულად გადავიტანოთ და უნდა გვახსოვდეს რომ როცა მოდის გასაცდელი ღმერთი იმაზე მეტს ჯვარს არ დაუშვებს ჩვენზე რისი დამტევიც არავარ ჩვენ და ჩვენი ერცმენა და განსასტેલી პირდაპირ პროპორციულია ერთმანეთთან და ღმერთი ისეთ განსასტელში არ შეგვიყვანს, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ მისი გადატანა. და აქედან გამომდინარე, რატომ გვეშიინია, რატომ ვართ ასეთი სევდიანები, დარდიანები, მესმის რომ ჩვენ რეგულაციები უნდა შევასრულოთ, უნდა ყოლა ის წესები, რასაც მედიკოსები გwirჩევენ, უნდა დავიცვათ, მაგრამ ნუ დაგავიწყდება რომ ჩვენი დაბადება, ჩვენი გარდაცვალება არიხთვის ნებით ეს არავინ არ დაივიწყოთ და ნუゲშინიათ როგორც გითხარით ყველა ფერს ღმერთი განაგებს და ღმერთის დაშვების, ნების და განგებულების garaşe არაფერი არ ხდება. აქ მინდა ეხლა მე გარკვეულ ადამიანებს შევახსნო, ვისაც ბედისწერის ჟრერთ და ესენი შეიძლება მოrzმუნეებიც იყვნენ, რომ არსებობს განგებულება, არსებობს ნება და არსებობს დაშვება. და მინდა რომ ის ადამიანები, ვინც შეწუხებულები ხართ, დაძრგუნულები ხართ, აუცილებლად წაიკითხოთ იობის წიგნი. და მერე თქვენ ნახავთ რამდენი განსაცდელი დაითვინა მართალმა იობმა და ჩვენ იმის მეათედიც კი არ შექვედრია ჩვენი ხოვრების manzilze. ასევე ეს ადამიანები ვინც შეშინებულები არიან და ვერ დადიან ცირვალ ლოცვაზე, არ უნდა განვეკითხოთ, არ უნდა დავცინოთ მათ, თუ ადამიანს გაკვრული უძლობა გააჩნია და არ შეუძლია იმდენი წвена არ აქვს რომ მოვიდეს ეკლესიაში, სახში ლოცოს сахში არიჭდას ისე და ყოველდღიური ინფორმაციებით უფრო მეტი შიში არ დაიიტეხოს თავზე. წაიკითხოს сахарება, წაიკითხოს პარაკლესი და უშძომელი წმინდა მამების ცხოვრება და იფიქროს თავის გამვლი ცხოვრებაზე, იფიქროს რშეცხომები დაუშვა ცხოვრების manzirze <small> და რატომ დაუშვა ღმერთმა ესა ყოველთაო პანდემია თელფოფიოზე და მე მგონი რომ შემდეგ უკვე ადამიანი ძალიან ბევრ კეთროზე გასცემს პასუხს. აი ერთი ადგილი მითხა შეგახსენოთ წმინდა წერილიდან, 2 აგრელები მიდიან საлашკროთ, საომრად აცხადებს არმახოს რომელი უხუცესი ადამიანი რომ მოუწოდებთ ლაშქარს რომ წინ სახლი აღშენეთ და ჯერ არიცხოვრიათ ისე იგი დააბრუნდეთ სახში. ვინც სოლი მოიყვანეთ და ჯერ არ წოლილხართ მასთან, დააბრუნდით სახში. ვისაც გეშინიათ ომში მონაწილეობის, დატოვეთ ლაშქარი, რომ ჩვენ გვირჩეвняა რომ ვიყოთ მცირედნი და უშიშარნი, ვიდრე მივიდეოდე საომრად და მეგული სახლში მჩებოდეს, ან მეუღლესთან, ან მეშინოდეს. და შემი სიმხდალით შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი უფრო დავაბრკოლო. ასე რომ, ვისაც შეუძლია წირვა ლოცვაზე სიარული, საქართველოსში წირვა ლოცვა არავის არაუკძალავს და ვერც ვერავას ვერაკძალავს, კი იყო გარკვეული პერიოდები, როცა დაpqობილი იყო ქვეყანა, მაგრამ ესეთი ცხოვრლში და სიონში მაინც არ დებოდა წირვა ლოცვები და ვფიქრობ, რომ ჩვენთან არ მოხდება მსგავსი მკრეხელობა რაც მოხდა სხვა მართმადიდებელ ეკლესიებში რომ ჩვენ პანდემიის შიშით შეწყვეტოთ ღვთის მსახურება. პირიქით ჩვენ ეკლესია მონასტრებში უნდა გავაძლიეროთ მოწვევი და ის ხალხი ვინც არ დადიოდა, აი უნდა დაბრუნდეს და თან კარგია რომ მარხვის პერიოდი მიდის ეკლესიაში და ვფიქრობ, რომ შემიპირადიაზრია, აღდგომამდე გადაივლეს ეს ყველა ვირუსი და ჩვენი ხალხი დამშვიდება, დასწნარდება ქვეყანაში აღდგება სტაბილიზაცია და ერი თავის მოღვაწეობას მშვიდობიანად გააგრძელებს. ამისთვის კი საჭიროა მოთმინება, ამისთვის საჭიროა წირვა, ლოცვა და გენერალური აღსარება, რომ ჩვენ კარგად გადავავლოთ თვალი ჩვენს ხოვებას და ნახოთ რა ბნელი ლაკები, რა ბნელი წერტილები არის, ასე თქვა დარჩენილი, რომ ჩვენ მისი გასუფთავება და მისი დალაგება შევძლოთ. იმიტომ რომ მარხვაში სასურველია ადამიანმა ხშირად თქვა, სახсарება და ხშირად მიიღოს ზიარება და არიფიქროს იმაზე თუ მას რა კონკრეტული საკويب შეუძლია რომ მიიღოს. აი მაგალითად, როცა კალბატონები მარხულობენ, da zelite to mozhno xsnenovat, ro kak batalonady marhuloben, unda da ukvirdnen samzareuloshi random dros atareben. Rogots xsnilshi tu igive dros atareben isini samzareuloshi da upro metsats, ese igini isini arastorat marhuloben, imetom ro zalian bevr samarxo kerzis gaketebashe isi atareben isini zvirpas dros, otsa sheizleba ro tsaykitkhon locvebi, bividnen eklesiashi, rame kvelmo kmedeba, aghasrulon da ifikron im sakitxebze და იმ მოლენებზე და იმქმედებებზე, რაც მაცხოვრებაში განვითარდა, როგორები იყვნენ ისინი მარხვის წინ, როგორები არიან მარხვაში დაიფიქრონ იმაზე თუ როგორები იქნებიან მარხვის შემდეგ. უკვე ჩვენ უნდა გადავავლოთ ვალი ჩვენს წيرة ღვაწლს. შეიძლება მამაღალი ნათქვამია ჩვენი ცხოვრება ძალიან short არის ღვაწლისგან, მაგრამ 21 საუკუნეში როცა ასე საშიშრობა მოიწვა თელი სამყარო, აი მაშინ მეფიქროვ რომ მეტი სიმტკიცე, მეტი ძმენა, მეტი სიყვარული, მეტი იმედი უნდა გამოვიჩინოთ თანამედროვე მართმადლებმა. ასე წერია მათეს სახარებაში იესო ქრისტე ასე ანუ ვობს რომ თქვენ ხართ მარილი სოფლისა და თუ მარილი ძალას დაკარგავს, რით დააიმარილოს ხო? თუ მარილი ის თავის ფუნქციას დაკარგავს, ხრწნადობას მიეცემა მთელი სოფლიო და მარილი ყოველთვის უნდა მარილობდეს და თავის ფუნქცია უნდა შეასრულოს, რაც არის დაიცვას სოფელი ხრწნisგან. და ეს ძალიან დიდი მისია, ძალიან დიდი წვალობაა, რომ ამ ხელა საპატიო მისია ქრისტიანებს დააკისრა. იესო ქრისტე და ეს უნდა დაინახოს წარმართობამ, ეს უნდა დაინახოს მწვალებებმა, ეს უნდა დაინახონ ანტითეისტებმა და ათეისტებმა, რომ ერთხელ და სამუდამ შეწყვედეს განკითხვა, წილის წამება, გინება, ლანძღვა სასულიერო პირების და მიხვდნენ, რომ ეკლესია ეს არის ቂდობანი, ნუ ეს ቂდობანი და ვინც ამ ቂდობანში არ შევა, ის ვერ გადარჩება. მოგესანებათ რომ ノエハス20 წელით უარმეშლება აშენებდა კიდובანს და თის წويرზე მას გამვლელ გამომლელი დაცინოდა და ამბობუნდა რომ ეს მოხუცი ღაღარ არის თავის წყვაზე რომ აქ წყალს რა უნდა რა წყალდობა рис წარგნა და 120 წელი ਖადაგებდა નોე და შემდეგ ნახეთ რომ 7 სულიის გარდა નોეს სახელულის გარდა და ცხოველების და ფრინველების გარდა ყველა ცოცხალი არსება განადგურდა а се შეიძლება и ткос, рот თვითон, что ძალიან беори адамене да ინტერესდება და დაინტერესებულია უკვე მეורეთ мослის მოვლენებით, გარკვევი წერია, რომ ზეкаციისაс мосла იქნება ისე როგორც ноес дღებში იყო, корцилдеבודნენ, гакорцилдеבודნენ, ჭამდენ, сваундნერ, гаудნენ, ашенდენდნენ, ანუ ძირითა თამიტი ყ ხალხი დაკავებული და ასე იქნებიან დღესაც. მოგეხსენებათ Ноездребში როგორი ცხოვრება იყო, ფაქტიურად ძალიან მცირე ადამიანები იყვნენ მორწმუნეები. რო შვიდი სული ნოეს სახლეული გადარჩა და ასე იქნებოდა მაცხოვრის მეoret მოსulis jamsas, რომ ძალიან მცირე რაოდენობა ქრისტიანებისა იქნებિયાન გონიერები და ივლიან ეკლესიაში. ეს მეფიქრობ ძალიან გასაგებია არის, იმიტომ რომ ეკლესია ეს არის კიდობანი და ეკლესიის გარეშე არარსებობს ცხონება, არარსებობს ცხოვრება, არარსებობს პედენიერება, არარსებობს მადლი და ეს კიდობანი არ შეიძლება იყოს ერთი ან ორი. ეკლესიარი ერთი, ერთი კიდობანია და ამ ერთ კიდობანში, როგორც თქვია მართმადიდებელი, ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია, უნდა მთელი მსოფლიო გაერთიანდეს. თუ ჩვენ გვინდა, რომ ასეთი შეშინებულები აღარ გვნახოს ვინმე, თუ ჩვენ გვინდა რომ უფალი იყოს ჩვენთან თუ ჩვენ გვინდა სულის გადარჩენა თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ მდედნიერები თუ ჩვენ გვინდა აღარ ვიყოთ დარდიანები სევდიანები და მოწვენილები ყველაფერი გააკეთა ღმერთმა ჩვენთვის რომ ჩვენ მოქვეს ნუგეში რომ ჩვენ ვიყოთ gaharebulebi ნახეთ გიხაროდენ და მხიარულíყავთ რამე თუ სასყიდელი თქვენი ფრიადაშ სათაშინა ანუ მდედნიერება არის ნეტარება და გარკვეული ბილიკები არის ნეტარების ანუ მდედნიერების და იყება გлахაკობით სულისა პირველი საფეხური კიბის ეს გახნოთ და ბოლოში არის ათქმა რომ გიხაროდენ და მხიარულ იყოთ ანუ გახარებულები იყავით გიხაროდეთ იყავით ბედნიერები რომ თქვენ თუ ამ საფეხურებს გაივლით იქნებით მართალი იქნებით გლოვარენი გულითა იქნებით სიმართლისთვის დამშოული და თქვენ ყვედრიან და გლაზღავენ მაგრამ ამ ყოლაფერს მეც მეკეთებდნენ და დაითმენთ თქვენ მიიღებთ აუცლებლად ხონებას, თქვენ მიიღებთ აუცლებლად სულის ხსნას და ამას ამბობს თავად განკაცებული ღმერთი და ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ამაზე დიდი ნუგეში არ არსებობს არაფერი, ასაც ქვია ღმერთის შენტან ყოფნა. მოგესანებათ რომ წინ და წელიში ყველაზე მეტად არის ნახსენები სიტყვა ნუგეშინის, ძალიან ბეორჯელარეს ნახსენები ნუგეში цей два телц pindas zerilshi iminto rom qualaze meti nugeshi adamian shirdeba gansakutrebits 21a saukunashi ratkmaunda adres shirdebodam ay magatad pirlvel meore mesame saukunashi ipo sastiki devna sul 10 tsnobili და უნაგანისა და ქრისტეს ეკლესიამ და წარმოიგდინდა რომ ადამიანები ყოველ დღე იღებდნენ წმინდა ზიარებას, იმიტომ რომ მათ არიწოდნენ როდის მოვიდოდა 마თი ახსასრული. ყოველ დღე ისინი ელოდებოდნენ სიკვდილს ჯვარცმა, კოლეზიუმში მხეცებისგან, დაგლეჯვას და უამრავი ხიფათი, მაგრამ ამ დროს ეკლესია ძლიერდებოდა, ამ დროს ეკლესიის რაოდენობა იზრდებოდა და ამითაც შეგვიძლია ჩვენ სხვა რელიგიის მიმდეურებს და სხვა ადამიანებს და მომთקיცოთ რომ ქრისტიანობა არი ღთაებრივი რელიგია და ეს აშკარა ქრისტეც იდეონება, ვისი მოციკულები იდეონებია და ყველა ქრისტიანი არის დევნილი პირველი სამი საუკუნე და მარტვილობით მრავდება ქრისტიანობა. იწმოვიდგენეთ რომ მე თქვათ ვარ ნეოფიტი, მინდა რომ გავხდე ქრისტიანი და ვხედავ რომ ვინც ქრისტიანია, ყველა დევნიან. ყველას აყენებენ შეურაცხყოფას, ავიწროებენ და მე რანაირად შეიძლება რომ გამიჩიტო სੁਰვილი რომ მეც გავხდე ქრისტიანი? მაგრამ რაღაც ღთაებრივი, ძალ რაღაც იბლიტა და კვირიკეგან ისთიდნე და დიდი მოწამეები, პოლიკარპეს მირნელი, თეკლა პირველ ქალწულ მოწამე, აეს წმინდანები, რაც ძალით ეწამებოდნენ და რაც зала აძლიერებდნენ მათ რომ, თორსა ხედავ რომ შენი წინა მორბედი ადამიანი, ვინცენ გაზიარა ქრისტეს, lomerma daglijes ჯვარზე გააკრეს, ფეხები ჩამოკიდეს, ოцоხარს წყავი გააძრეს, ნავთი ასხურეს და კოცომიაანთეს მისგან. აი წარმოვიდგინეთ, აი ამის სურათი შემხედვარე, როგორ შეიძლება შენ გახდე ქრისტიანი, მაგრამ აი უბრალოდ ამაშია ღთაებრიობა ქრისტიანური რელიგიის, რომ სახედავრო იდევნება ქრისტეს მიმდევარი, შენ უბრალოდ მეტი ძალა გემატება და მეტად გინდა რომ შენს გახდე ქრისტიანი, რომ მოგეხსენება ძალიან ბევრი წარმართი რომ ხედავდა როგორ ღირსეულად ეწამებოდა ქრისტიანი თავისი ღმერთის გულისთვის ძალიან ბევრმა ესე თქვა პირდაპირ აღიარა ქრისტე და იმწუთას გახდა მარტვილი ისინი აწამეს ქრისტეს გულისთვის და სასופებელი დაემკვიდრეს მათ ხოდა აი ესეთი ატაკლიზმები, ასეთი ცხოვრება გაა არა ქრისტიას ეკლესია და დღეს ამ მომდე მოვიდა და ჩვენ კი რაღაც გარკვეული ვირუსი თუ არ შეშინებულები და პრობლემა არა ვირუსი და პანდემიაში არამედ ჩვენს გონებაშია, ჩვენს ერცმენაშია და ჩვენ უნდა ჩვენი ერცმენა შევამოწმოთ, როგორც პავლემოციკული ამბობს, ვინც გახარტ нахетро дацэмулеби арагмочдет вин чемосилеби хат нахетро шишлеби арагмочдет და ასევე амбопс დავით ნეფსალმუნე უფალო შეამოწმე ჩემი ბილიკები რამდენად სწორად მივიდივარ მე ჩემი ცხოვრების მანძილზე აი ასევე ზგავსი ესეთი მასშტაბური განსაცდელები დაშვებული ღვთისგან ჩვენ უნდა მივიღოთ სანკურნებლად სულისა და უნდა ვიცოდეთ რომ ერთადერთი ადგილით ას ადამიანი დამშვიდება, ეს ადამიანი იქნება კარგად, გადარჩება და სულიერად განიკურნება და ფიზიკურად განიკურნება, ეს არის ეკლესია. და სამწუხაროა რომ გარკვეული სასულიერო პირებიც ხანდახან ცოტა სიმხდალეს იჩენენ და ისე ქადაგებენ რომ ადამიანმა შეიძლება ეჭვი შეეპაროს საიდუმლოებებში და გარკვეული საუკუნოვანი ტრადიციების და წესების შეცვლას მოგვიწოდებენ, ეს არასწორია. და მოხოყვალს რომ პირიქით ვიდგეთ მткиცეთ და შეურყევლად და გახსოვდეს რომ ნუგეშინის მცემელი არის წმინდა სამება რომ ჩვენთან არის ღმერთი თუ ჩვენ ვიქნებით მასთან რა თქმა უნდა და ღმერთთან ყოფნა ნიშნავს მისის სიტყვის დაცვას წმენას იმეც სიყვარულს რომ ღმერთმა ჩვენ ავგვიCTkვა ახალია თქმა რომ ის კლავად მომავალ არ შედებით განშრაც ხოველთა და მკdart ახავე დავძენ რომ ძალიან ბევრი ქრისტიანს არასწორი შეხედულება აქვს апоკალიფსე და როცა სიტყვა апоკალიფს ახსენებენ ისინი შიშსაგან არიან აკანკალებულები და შეწუხებულები. onda გახსოვდეთ რომ ჩვენთვის апоკალიფსი არის ქრისტეს დიდებით მოსვლა განშთაცხოველთა და მკვდართა. და თუ ვინმე ქრისტეს მოსვლა არ უხარია, მან უნდა გადახედოს თავის წარმონაობას. ესე იგი მას აქვს უკემცდარი შეშთაბეჭდილებები. მათღაც მარტო ანტიქრისტეზე ლაპარაკობენ და არა ქრისტეზე. რა თქმა უნდა, გარკვეული კატაკლიზმები, უძღვის აპოკალიფს წინ, შეიძლება апоსტასია, ანუ განდგომა ჭეშმარიტი ამხსარებლობიდან, განხლება სიყვარული მრავალთა, როგორც იოანე ხტეს მეტყველი ამბობს და ნახეთ, მე ფიქრობ ეს უფრო და აპოკალიプსური მოვლენა როცა წვერს ეკლესია ლოცვას გარკვეული პანდემიის გამო ეს აპოკალიプსური ნიშანია და ეს არის ერთ-ერთი გამოვლინება ადამიანის დაცემული ბუნებისა და შეურგულობა ქრისტესი აი აქ ამ დროს ჩვენ ვისაც შეგწევს ძალა დიდი მხნეობა, დიდი ახოვანება, ვაჟკაცობა უნდა გამოიჩინოთ და وانუგეშოთ ადამიანები, მოუწოდოთ ეკლესიაში მოსვლિસ્კენ და უთხრათ რომ ნუგეშიニア, ღმერთი ჩვენთან არის, რომ ჩვენ გამარჯვებულები ვართ, ჩვენი ღმერთი არის ყოვლისშემძლე, რომ ღმერთი ჩვენ არ მიგვატოებს არასოდეს, თუ ჩვენ ღმერთს არ მივატოვებთ არასოდეს. და ეს ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს და იკითხოს ყოველ დღე სახარება, იკითხოს ბიბლია, იკითხოს ლოცვები, იფიქროს სიკეთეზე, იფიქროს თავის დავიწებულ სודებზე. იცხოს ზეთი მივიდეს ეკლესიაში რამე მოწალება გააკეთოს ის თანხა რომელიც ჩვენ არ გვეხარჯება ხორცის ყიდვაში და თევზეულის ყიდვაში უნდა გადავინახოთ და მოწალების სახეთ დაвихმაროთ გაჭიროულuels ეს 47 დღე აი ეს დღეები ჩვენთვის უნდა იყოს გარკვეული მსხვერპლი შესაწირავი როგორც მამები გვირჩევენ დაახლოებით 47 დღე არის 365 დღის მეათედი დაახლოებით და ეს არის ჩვენი გარკვეული შესაწირავი, თუმცა არა საკვევის მოკლებით მარტო, ეს უნდა იყოს მადლის აკუმლირება, რომ ჩვენ იმდენი მადლი უნდა მოვიმუშაკოთ მარხვაში, რომ თელი წელი გweყოს ჩვენ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სუდია, როცა ჩვენ ეკლესიიდან მივიდივართ აღდგომის შემდეგ, მაგრამ ღმერთი ამ დღეებსაც შეიწირავს ჩვენგან და თუ ჩვენ ერთ ნაბიჯს გადავდგავთ მისკენ, ის ორ ნაბიჯს გამდოდგავს ჩვენსკენ. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმისთვის რომ ჩვენ გველოდება განსაცდელები, აი რომელი რელიგიის ფუძემდებელი ეთყოდა თავის მიმდევრებს ასე სიმართლეს და ასეთ აშკარა გარკვეულ სწავლებას, რომ თუმე გამომყובით, განსაცდელები გექნებათ და ბევრი ჭირი გექნებათ. მე თუმ გამამდევნეს, თქვენს განიდევნებით. დაი წარმოიდგინეთ, რომ ამას რო გაფთხილებს შენი ღმერთი, განკაცებული ღმერთი და ამ დროს შენ მაინც გაყვები მას და იტყვი, რომ სადაც შენ ახარ უფალო, მე ციქვიგნები, ოღონდ Ара, როგორც Петრი ამბობდა, რომ თუ ყველა შესოდა და ყველა მიგატოვა, მე მაინც არ მიგატოებდა, მე მაინც შენთან ვიქნები ყოველთვის. ეს ძალიან დამაფიქრებელია. Ханდაхан ჩვენს გვემართება, გсковსი დაცემა, რომ გonia რომ სულ იქნებით ეკლესიაში, რომ გonia რომ სულ ვიქნებით უფალთან, რომ გonia რომ ყოველთვის ვიქნებით მორწმუნე, აი ამ დროს ჩვენ Ханდაхан პეტრესავით და უფრო მეтат уарყოფт Христес. როგორ уарყოფт? агар даუდდიوار მოზღვართან агар даუდდიوار ეკლესიაში агар مينდა ახსარება агар مينდა ზიარება დაუპრკолდი მაპატიეთ ესეიციან მაგრამ იცოდეთ რომ ეკლესიაში რჩებიან მორწმუნე ადამიანები და მიდიან ურწმუნოები წმენა დავკარგე ასეიციან ზოგი ერთება აი ამის შემხედვარე ასე არი კარგებარ წმენა ჩემო ძირფასებო თუ შენ ochondar წმენა რწმენა უნდა უფრო გადავიდეს რწმენიდან რწმენაში. შენი რწმენა უნდა გაიზარდოს უფრო და თუ შენ დაინახე რომ რომელიმე სასულიერო პირი არ არის მოწოდების ღაღლეზე და შენ მაგითო დატოვე ეკლესია, ეს არ არის წორი გადაწყვეტილება, ამიტომ შენ წარიწყმენდა სულს. ვიკიდე ვიმეორებ ეკლესიის გარეშე ცხონება არ არსებობს და ვერავინ ვერ გადარჩება ეკლესიის შემწეობის და მასში ცხოვრების წესის გარეშე. ეს იყო ასე, ეს იქნება და ეს ყოველთვის უნდა ჩვენ გვწამდეს, რომ გუშინ დღეს და ხვალ იესო ქრისტე იგივეა და არაფერი არ იცვლება. ქრისტიანობა ყოველთვის თანამედროვეა, ყოველთვის მობილიზებულია, ყოველთვის იდეოვნება. სერაფი როუზი ამერიკელი მოღვაწე мама შესтаныშნავდა თამბობს, რომ ქრისტიანობა არ არის კომფორტული. ჩვენ ნუვეძებთ რაღაც გარკვეულ სიამოვნებას, გარკვეულ ნეტარებას, ახავე და ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი ახაც კარგად იყოს, შემდგომშიც ხონდეთ, მაგრამ ამ დროს ქრისტე ჩვენ გვაბრფილებდა და გვაბრფილებს რომ გეკნებათ განსაცდელები, გვასწავლა მან მომო ჩვენ როგორ უნდა გადავიტანოთ განსაცდელებით და ახალო მინდა დავძინო. ყველაზე დიდი ნუგეში რაც არის, როცა მათეს სახარებაში იესო ქრისტე 24 ე თავია და გთხოვთ რომ წაიკითხოთ ася инструлევს кадагебас апокалипсе, რომ ბოლონდის მომთმენი გადარჩება. აი ბოლონდის ვინ მოითმეს ამ ყველაფერს, ეს გამოჩდება ძალიან მალე. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ძალიან შეშინებულ ქრისტიანებს, რომლებიც მიატოვეს აზრები და სამწუხაროდ ისინი ძალიან სუდ მაგალითად ავლენ ოჯახის წევრებს. ან პირიქით, ხანდახან ურცმუნო ოჯახის წევრები კრისტიანებს არუშובენ წირვაზე რომ |"); ვიკიდან ვირუსი არ მოიტანოს მან და ამით არ დაასნეულოს ოჯახი. ეს ძალიან არასწორი შეხედულებაა პირიქით, თუ შენ არ აქცამ სწωσს მაინც ხელს ნუ შეუშლი, რომ შენს სახლში რომ ზიხარ შეშინებული, შენი მეუღლე მაინც წავიდეს წირვაზე და იმან მაინც ილოცოს და მოიტანოს მადლის სახში, რომ მოიქნებით ასეთი დაძგუნულები და შეწუხებულები, ასე ხარობს შეშმაკი და ასე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ძალიან ცივი მაგალითი მივჩეთ. მალე გამოიდარებს, მალე გადაიყრება განსაცთელი ზღურბლები და ჩვენ ისევ სიხარულით, სიყვარულით და იმედით გავემართებით ეკლესიისკენ, აზრისკენ. ჩვენ სიხარულით ვიზეინებთ ხარებას, ბზობას და ბრწყინვალე აღდგომას და ჩვენ ვაჩვენებთ თელმოსფリオს, რომ ეკლესია და თელმოსფლიო ქრისტიანების ლოცვით, ასე თქვა, წარმოჩინდება, სოფლიო გადარჩება და მარილიდება გონიერი და მოrzმუნე ქრისტიანების ლოცვით მარხვით აღსარებით და ზიარებით რომ უარესი განსაცდელი გადაიტანა და დაითმინა ეკლესიამ და დღეს ამომდემოვიდა და ეკლესიას arasdros შეუწყვეტია წირვა ლოცვა შეიძლება გარკვეულმა ადგილობრივმა ეკლესიებმა სიმხდალე გამოიჩინეს მაგრამ გვახსოვდეს რომ საქართველოში ყოველთვის იქნება წირვა ლოცვა მეoret მოსლამდე ეს ყველა ადამიანმა უნდა დაემახსოვროს და მე ვფიქრობ რომ ამაზე დიდი ნუგეში არ არსებობს. სადაც არ არის ცირვალოცვა, არ არის ახსარება და ზიარება, იქ კുടდება სული, იქ კുടდება ხორცი, ქчерდება სამყარო, იქ წდება სუნთქვა, იქ არაფერი აღარ არსებობს უკვე. თელი ცხოვრების დარჩენილი ცხოვრების საკويبრომ დაიმარაგო და უამრავი განძეული რომ კონდეს სახში, თუ არlocalPosition თუ არ ეზიარები, აक्षरებას არ ამბობ და ღმერთთან არ იქნები, მაშინ შენ ვერ იქნები gaharebuli, ვერ იქნები bedniyeri, სული იქნები დადრგუნული, სული იქნები შეშინებული, ყოველდღე შეখেდავ საინფორმაციო საშუალებებს და ყოველდღე მიიღებ ძალიან დადრგუნულ ინფორმაციას. აი წარმოვიდგინეთ teleoflio, ეს მეა ჩუა უარყოფით. え、インフォマツィアス, რომ თითქმის ყველა ტელევიზია, საინფორმაციო საშუალებები ცდილობენ, რომ რაიმე ისეთი უარყოფითი და დამრგუნველი ინფორმაცია მიაწოდონ საზოგადოებას, რომ მეტის შიში დაテრორი იყოს ადამიანებში, რომ ადამიანი უფრო დაბეჩაოდეს და დარდიანი და სეუდიანი მოწყენილი გახდეს. ხოლო ჩვენ დიდმარხაში ეფრემ ასურის ლოცვას ვამბობთ და იქ წერია, რომ სულსა უქმობისასა მი მომწულობისასა და მთავრობის მოყაროებისა და თຊუდათ მეტყოლებისასാനും მეინცემე ხოლო სული სიწმინდისას სიმშვიდის მოთმინებისა და სიყვარულის მომადლმე მონასშენსა აი რა არის თავારે ჩემო ძირფასებო მარხვაში და მეფიქროთ რომ ძალიან ბეორმა ადამიანმა სულ დაივიწყა მარხვა თუ მარხვაში რა sakitkhaveb ikitheba რა ძირფასი მარგალეტები წავიკითხეთ ანდრია კრეტელის კანონიდან რომ 4 საბათი და ბარასკები ცოტამკაცრად უნდა შევინახოთ რომ ეფრემასურის ლოცვა მეტანიებეთ კეთდება შაბათკვირის გარდა რომ ჩვენ მეორე მე სამე და მეოთხე შაბათს მიცვალებულების სულები გველოდებიან და განშვიდები უნდა გადავიხადოთ რომ კვირას არის ძალიან ძირფასი და სასწაულები და მოვლენების გახსენება რომ ჩვენ თანდათანობით ვაგრძელებთ სულიერ აღყვავებას იმიტომ რომ გაზაფხული და მარხვა არის ეს ჩვენთვის ბუნების და სულის ყოვლობა, რომ ჩვენ დაიცვეთ مسئولობა აღდგომისკენ და აუცილებლად უნდა მივიდეთ, фехდა-фех მიყვეთ менესაცхებლე დედებს იოანეს ჯვარცმამდე, 골ગોთაუმდე და ეს ყოლაფერი ძალიან დიდი, гвацлия, ძალიან დიდი беднийერება, როცა ჩვენ გავხდებით ესეთი დიდი مولენის монстре და მომსმენი, როგორიც არის მაცხოვრის უდრეთეთ აღდგომა, ამაზე დიდი სიხარული არაფერი არ არის სამქueყანაზე, მაგრამ თუ ჩვენ ეკლესიას მივატოვებთ და ეკლესიაში არ ვიქნებით, ბუნებრივია ამ სიხარულის თანაზიარი ჩვენ ვერ გავხდებით. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ შემოწირფასებო, ნუგეშიネート, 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 ღმერთი არის ჩვენთან, ჩვენ ვიყოთ მასთან. ვილოცოთ მოვითხოვოთ სულიწმინდის მადლი, მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მწმელო სულო ჭაშმარიტებისო, აი ამ სიტყვებით დავიღვიძოთ, ამ სიტყვებით დავიძინოთ, მამოochondო თქვათ, დაკვირვებით, გააზრებით, იყოს ნება ღვთისა ჩვენზე, ერთი ბეწვიც არ ჩამოვარდება ჩვენი თავიდან, ყველაფერი კარგად იქნება, არამេ, არამეთ ამას წმინდა წერილი მამათა სწავლება, დედა ეკლესია გარიგებთ გამშვიდებთ ნუ გეშინია ჩემო კარგებო მერტმა დაგლოცოთ გაგახაროთ ჩვენთან არ ზმერტი მე გახლდით დეკანოზი გიორგი თეодоრაშვილი ნარიყალაზემდეoverline წმინდა ნიკოლოზის სტაზრის ცინამზვარი უფალსებარებოდეთ